იყო და არა იყო და იყო სამი კაკია დედი კოლო მოუკთ მამა სხვა სორი შეიქთ მეორე შვილი მოყვან ხო და მამიკაც მოუკთ დაჩან დედი ნაცვლად და მის შვილებთან მაგრა ხო და საღამოს უთხრა დედიან დედი ნაცვლად ჯატაკი აკაკი პიალებია მაგი დაგაწყალი დახჩენია ხო და დედი ნაცვლად გაუჩელებ ხო და კაზე კაკონი გაეს ვინ უნდა იყოს ქუჩ გაჭობი ხო და მე ფიში კრიკი გახლავად ხალხს საღამოს მე ბეკარიმ ხაბულ ლახა ხო და რა ჩაიცეს რა დაიხვე ისეთი უშნოები იყვნენ ვერაფერი ვეშ იხდინენ ხვარ მე ჩილის საღამოს დახვდ ხო და ხოდა ჩაიცვეს და ლამაზი ხოდა წავიდეს კოკიას აყვანა არავის მოსლი ხოდა შიგნით წატოვეს კოკია ხოდა ტკართან დადა და წალეთ ატით იარავის უყალვალ ქვითისად და შესად ხოდა მერე ბახში გავიდა შატკინდა მეჯლისენმი ასრა მინდა ძალიან მინდა ძილი სამთქნა გოგონ ხოდა მერეც ახლად კიდევაცა ხოდა მერე ხოდა მერე შენ ახლად ჩაი ჩაიცა გოგონა თავზე არ დაიხურა ისე წავიდა ერთი ვიცა ორი ხვლიკ ოთხი თაგ ოთხი თაგ ერთი კვახი ერთი კვახი ყველაფერი მიუბერნინა კოკლი ეს ლაქია? ხვლიკი, ლაქია. ლაქია ეს? ეს მეტლეს. მეტლეს? ეს ხენები. ხენები ლაქია? ეს ხენებად გადაიჭრა. ხო, ოქროს ეტლი. ჩაჯდა კონკია ოქროს. ხა ხა. უთხრა. აიქნია ეჭოხი და ოჩოჩქა გოგლა აქტი გოგლა აქტი ოქროს ცეპლი გახტი აგი და გადაიქცა ოქროს ეტლი გადაიქცა ოქროს ეტლი მერე კონკია წავიდა სასახლეში ბებია წავიდა გასახლეში ბებია კი არა კონკია კონკია წავიდა სასახლეში მერე რა მოდა გააკლეს კაცი დააკო ვინ უნდა იყოს ესეთი ლამაზი გოგო ვერაფერი ვერ შევიხდი ხო და მერე კიდე მთელი საღამო ცეკვავდა ხე მთელი საღამო ცეკვავდა და ბედნიერი ვისთან ცეკვავდა პრინცთან ხო პრინცთან ხო და საათმა ვერაფერი 12 ჩამოკრა. ჩამოკ. ხო და უკვე იბესა ჩაიბოდა. ზოგოდ. ნურ გამიხან მოიცადე. ისე ხო და მიბოდა. ხო და სულ სალი ხო. სალი ხოში გაჩო. ჩაშინ შაშინებული გოგონა საკ ანე გაიქცა სახში. სახში. ხო და შევიდა. დასხედა. ხო და მე ნათლია მოვიდა და სხვა სახ
კიდე მე სხვა კაბაში გამო აწყვი. ხო და ელექტრის ბედნიერი ცხოვრობდი. ქატუ აქა. ირი იქა. ირი იქა. ხემი აქე. აქა. ქატუ აქა. იქ. კვილი. კვილი აქ. ხა შეგან. კარგი. კარგი.